რომ ჩვენ ყავდა უძლიერესი ასე ვთქვათ პარტნიორი ამ საქმეში, პარამატო პარტნიორი, მფარველი და მასტიმულირებელი საქართველოს ზედა ეკლესია. მინდა აღნიშნო, რომ თუ კი მაგალითად რუსეთში დისიდენტები იკრიბებოდნენ მაიაკოვსკის ძეგლთან, ჯერ და მერე პუშკინის ძეგლთან და ასე შემდეგ, ჩვენ იკრიბებოდით სწორედ ეკლესიის ეზოში და ბევრჯერ თარწმუნებული ვარ, ძალიან უხერხულ მდგომარეობაში ჩავაყენეთ ჩვენ მისი უწმინდესობა, ჩვენი საქმიანობით, მაგრამ არც ერთხელ მას ჩვენთვის ეს არ უგზნობინებია. არც ერთხელ არ დაუსვამ საკითხი, ან ეკლესია, ან პოლიტიკური აქტიურობა და კბილებით ბოლომდე გვიცავდა. არა მარტო გვიცავდა, არამედ დიდი მასტიმულირებელი იყო. თუნდაც მისი ეპისტოლეები, მისი ქადაგებები, ან ყველაფერს თავი დავანებოდა. თუნდაც ილია ჭავჭავაძის წმინდანად შერაცხა იმ პერიოდში, როდესაც საქართველოს ახალგაზრდობა ეძებდა გზას საითხენ წასულიყო, ეს ფაქტურად იყო ღვთიური ნიშანი ჩვენთვის, რომ ამ მიმართულებით წასულიყავით და სწორედ ილია გახდა ის საფუძველი, რომელზედაც შემდეგ იდეოლოგიურად დაეფუძნა მთელი ეროვნული მოძრაობა. Ну, შემდეგ დანარჩენი რეპრესიები, ახლა დღეს ამაზე საუბარი ნამდვილად არ იქნება.